გვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ნინი ხუგაშვილთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს. ზაღონშვიდობის მოგესალმებით რადიო იმედის ღიეთერში ვიწყებთ პროექტს ვუსმენთ ერთმანეთს. მე ნინი ხუგაშვილი ვარ და დღეს NDI-ის კვლევების შესახებ ვისაუბრებთ. როგორ აფასებთ NDI-ის ახალი კვლევის შედეგებს ინტერაქტივისთვის განკუთვნილი შეკითხვა. გაქვთ საშუალება დაარეკოთ ნომრებზე 292 1188 292 1189 და მიიღოთ გადაცემაში მონაწილეობა. გამოხატოთ დღეაც საკუთარი მოსაზრება, რაც შეეხება დღევანდელ საკითხს. ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის კვლევის თანახმად გამოკითხული მოსახლეობის 63% მიიჩნევს, რომ ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ საქართველოში კრიმინალის დონე არის გაზრდილი. გამოკითხულთა 52% მიიჩნევს, რომ არსებული მთავრობის მუშაობა საშუალო შეფასებას იმსახურებს. ასევე მოსახლეობის 44% ეთანხმება მოსაზრებას იმის შესახებ, რომ საქართველოს ცენტრალურ ხელისუფლებაში კორუფციის პრობლემა არსებობს. კვლევა მოიცავდა მრავალ საკითხს და შესაბამისად გადაცემის განმავლობაში მიმოვიხილავთ ამ კვლევის შედეგებს. ვეცდებით, რომ მაქსიმალურად ამოვიღოთ კონკრეტული საკითხები. მაგალითად, გამოკითხული მოსახლეობის 63%-ისთვის საქართველოსთვის ყველაზე დიდ საფრთხედ რუსეთი მიიჩნევა, 30% მიიჩნევს, რომ საქართველოს უსაფრთხოებას ყველაზე უკეთ ამერიკის შეერთებული შტატები უზრუნველყოფს. რუსულენოვანი სატელევიზიო არხებიდან ინფორმაციას იღებს გამოკითხულთა მხოლოდ 18% და ასე შემდეგ. თემაზე კომენტარი გააკეთა თბილისის მერმა გორგილაძემ, რომლის თქვათ მუშაობის ეფექტურობასაც 53% აფასებს დადებითად გამოკითხული მოსახლეობისა და ქალაქის მერის თქმით 2012 წლიდან დაწყებული ადგილობრივ ოფისს, რომელიც ატარებს კვლევებს, ყველანაირი რეპუტაცია აქვს საკარგული. რას ფიქრობს ამ თემაზე ვაკა გორგილაძე, სოციოლოგი, გვაქვს საშუალება მოვისმინოთ მისი მოსაზრება ღიეთერში. საღამოშიდობისა, მოგესალმებით. საღამოშიდობისა, მოწვევისთვის. მადლობა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. როგორ აფასებთ NDI-ის ახალი კვლევის შედეგებს, რას გვეუბნება ის ჩვენ მნიშვნელოვანს? რაზე ამახვილებთ თქვენ ყურადღებას, რას ნიშნავს ეს განწყობები საზოგადოებისა? ვიცით, მე ტრადიციულად სკეპტიკურად უკვე რბილად არის ნათქვამი უყურებ ამ ტიპის კვლევებს NDI-ის მხრიდან და საერთოდ არ ვიცი მის რა ამოცანა NDI-ის, როდესაც აქვეყნებს ამ კვლევებს, ანუ ახალისებს ამოცანა ის რომ გაახალისოს რაღაც საზოგადოება, ვინაიდან ბევრი რამ არის ესეთი რაც ლოგიკას არ ექვემდებარება. აი მაგალითად მოკითხულთა უმრავლესობა საშუალოდ აფასებს მთავრობის საქმიანობას 52%-ია. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ მოსახლეობის 44% დარწმუნებულია კორუფციის არსებობაში მთავრობაში, მის საქმიანობას ნეგატიურად მხოლოდ 33% აფასებს. ანუ მთავრობის ნეგატიურ შეფასებებში ერთი მეოთხედი ან საერთოდ ვერ ხედავს პრობლემას კორუფციაში, ან ვერ ხედავს პრობლემას იმაში, რომ მთავრობა შეიძლება იყოს კორუმპირებული და ამავე დროს ეფექტური. აი ესეთი დასკვნის გაკეთება შეიძლება. საინტერესო ასევე თქვენ აღნიშნეთ მონაცემი იმის შესახებ, რომ 42% მისდევს საბჭოთა კავშირს. თავისთავად შეიძლება ყოველი ტენდენცია ნოსტალგიური არსებობდეს და ეს არის დაკავშირებული და იქნება დაკავშირებული ძალიან კონკრეტულ ასაკობრივ კლასტერთან გამოკითხული რესპონდენტებისა, მაგრამ აი აქაც არის წინააღმდეგობა 42% ესე განიცდის აი ეს ძაფრ ნოსტალგიას საბჭოთა კავშირის მიმართ და ამავე დროს 61% ხედავს საფრთხეს რუსეთში. ანუ გამოკითხულების დიდ ნაწილს ერთდროულად თან ენატრება საბჭოთა კავშირი და თანაც საფრთხეს ხედავს რუსეთში. მიუხედავად იმისა, რომ რუსეთი წარმოადგენდა SSRK-ს მეტროპოლიას. ანუ აქ რა დასკვნის გაკეთება შეიძლება. ან NDI-ის მიერ გამოკითხულთა უმრავლესობა კომუნისტია, თუმცა ვიცით ჩვენ რომ პრაქტიკულად არ იზომება კომუნისტური პარტიის, არც კი ვიცით არსებობს თუ არა კომუნისტური პარტია საქართველოში. ან მოსახლეობის დიდ ნაწილს ჭირს რაღაცა კოგნიტური აშლილობა და ის ვერ ხვდება, ანუ რა პრეფერენციებს ანიშნავს. ანუ ერთდროულად ერთი და იგივე რესპონდენტი თან აქვს ნოსტალგია საბჭოთა კავშირის მიმართ, თან უნდა ნატოში გაწევრიანება, თან უნდა ევროკავშირში. აი ეს ქაოსი რომელიც არის კვლევაში, თავი პრობლემა არის რომ საკმარისად არ არის ექსპლიციტური, არ არის აღწერილობა, არ არის ახსნა თუ ესე იგი რა ვის სად ჩატარდა რომ ასაკობრივ კლასტერებში როგორი დამოკიდებულება არის ამ ასაკობრივ კატეგორიების შორის და მათი დამოკიდებულება სხვადასხვა საკითხებთან მიმართებაში. ამდენად ძალიან რთულია სერიოზულად გაანალიზო ეს კვლევა, როდესაც ეს ფრაგმენტებს გაწოდიან. თუმცა
ის რომ მაგალითად რეიტინგთან დაკავშირებით აქ ძარცულდა პერსონალურ რეიტინგებს გულისხმობთ თქვენ? ისებრივად ახალი სურათი შესთავაზო მსმენელს, ვინაიდან ამ ტიპის კვლევებთან ბევრი ატარებს და უბრალოდ აქ შეუძლებელია რაღაც манипуляცია შედეგების. იქ ჩანს ტენდენციის თვალსაზრისით მართალი პარტიის რეიტინგის რაღაც სამჯერ აღემატება ნაციონალური მოძრაობის რეიტინგს. თუმცა ეს გამოკითხვა ამ შედეგებთან დაკავშირებით ალბათ ნაკლებად ასახავს ვითარებას, რომელიც ჰქონდა გუქში, ვანსა და ხონში, ოდესაც 60-40-ზე იყო დაახლოებით ესეთი პროპორციით, ხო? თუმცა ესეც სათქმელია, რომ ესტრაპოლაცია ამ თვალსაზრისით არ არის კორექტული, ვინაიდან იგი უგულავ პრაქტიკულად წარმოადგენდა გაერთიანებული ოპოზიციის კანდიდატს და ჩვენ ვიხილეთ ის, რასაც ვხედავთ 6-7 წლის განმავლობაში, ოდესაც ნაციონალური მოძრაობის ან დემოკრატიული საქართველოს კანდიდატი პირისპირ რჩება ოცნების კანდიდატთან ტრადიციულად ყოველთვის მარცხდება საკმაოდ დიდი ანგარიშით. ბეტონ ვაკა. დიახ, გისმენთ. ბეტონ ვაკა, ეს შეიძლება ითქვას თქვა ზოგადი დამოკიდებულება და თქვენი შეფასება კვლევების მიმართ. ბუნებრივია შიდა კვლევებს კვლევების მიმართ და არა ზოგადად კვლევების მიმართ. NDI-ის კვლევების მიმართ გულისხმობთ, მადლობა ჩასწორებისთვის. ზოგადად ბუნებრივია აწარმოებენ პარტიების შიდა კვლევებს, თქვა. როგორ ფიქრობთ, მათ რა მოლოდინი ჰქონდათ? რამდენი შეიძლება უკავშირებოდეს პერსონალიების მიმართ საზოგადოების დამოკიდებულება მიძინა ივანიშვილის დაბრუნებას, ან რა გავლენა შეიძლება მოახდინოს? ამ კვლევაში განხილულია სხვადასხვა ასპექტი, რომელიც როგორც კონკრეტულად პერსონალიების რეიტინგს, პარტიების, ასევე შესრულებული სამუშაოების, ასევე მომავლის არჩევნო, ვთქვათ, ვითარების დამოკიდებულებებსაც ასახავს საზოგადოების ზოგადად. თქვენ რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით? შესაძლებელია ველოდოთ კონკრეტულ ცვლილებებს, ახდენს რეიტინგები გავლენას, ვთქვათ, როგორც წესი? თუ დღეს ვიხილავ ძალიან კონკრეტულ შემთხვევას, საინფორმაციო საბაბს, მოვლენას, რაც გავაკეთეთ, ამას არ აქვს მნიშვნელობა, მაგრამ მიძინა ივანიშვილის შემოსვლა, რა თქმა უნდა, მკვეთრ ცვლილებებს შეიტანს, როგორც რეიტინგულ მდგომარეობაში სხვადასხვა პოლიტიკური სუბიექტების, ასევე მაგალითად საარჩევნო კამპანიების მიმდინარეობაზე. ვინაიდან რა თქმა უნდა მიძინა ივანიშვილის ეს ახალი ლეგიტიმაცია მისი პირველ რიგში მოახდენს ამორჩევლების და ოცნების მხარდამჭერების მობილიზაციას, არა მხოლოდ მაგალითად იმ სეგმენტის მობილიზაციას, რომელიც არის მეტნაკლებად დადებითი განწყობილი ოცნების მიმართ, თუმცა ინარჩუნებს საკმაოდ კრიტიკულ განწყობას მისი საქმიანობის და აქ კითხვები, ესე იგი კითხვები აქ ნეპოტიზმთან, კითხვები აქ კორუფციასთან, რომელიც პრინციპში არ უარყოფს ოცნებას, ხო, და რაც თავარია ამ კვლევაში, NDI-ის კვლევებში, ესეც პარადოქსია. რესპონდენტების აზრით, ცენტრალურ ხელისუფლებაში უფრო არის კორუფცია გავრცელებული, ვიდრე რეგიონებში. ანუ ის რომ ცენტრალურ ხელისუფლებაში არის კორუფცია გავრცელებული, ამ აზრს იზიარებს 44% მოსახლეობის, ხოლო რეგიონებში კორუფციის ნიშნებს ხედავს მხოლოდ 33%, რაც აბსურდია, ვინაიდან ყოველთვის კორუფციის ხარისხი უფრო მარტულობს დისტანციით ცენტრიდან პერიფერიაზე. ეს აიხსნება იმით, რომ რეგიონი უფრო დეპრესიულია, უფრო გაჭირვებულია, ნაკლებად კომპეტენტურია, ეხლა ეს ობიექტური ახლა აბსოლუტურად არ მინდა რაც შეურაცხყოფები. ანუ ეს ობიექტური მოცემულობა. ამდენად არის ესეთი ამორჩეველი, რომელიც სკეპტიკურად არის დამოკიდებული და მისთვის არ არის საკმარისად ეფექტური ქართული ოცნება, მაგრამ ქართული ოცნება არის პრინციპულად მისაღები პოლიტიკური ძალა, სხვა პოლიტიკური პარტიებიდან განსხვავებით. ამდენად მიძინა ივანიშვილის შემოსვლა, რა თქმა უნდა, მოახდენდა და მოახდენს ცვლილებას ამ თვალსაზრისით. რაც შეეხება სიმპათია, ანტიპათიის რეიტინგს, ეს ჩემთვის არის გაუგებარი რეიტინგი, მე არ ვიცი რა კრიტერიუმებით, რა мотивация ამოძრავებს NDI-ის შეხედულებით საქართველოს მოსახლეობას, როდესაც მაგალითად მეორე პოლიტიკოსაც სიმპათიის
სიმპათიის მიხედვით ასახელებს დავით ვაკაძეს, ხო? გასაგებია. ეროვნული საქართველოსთან, რომელიც არის, საკმაოდ პასიურია, მე არ ვიცი, რამე მკვეთრი განცხადებებით, ან საერთაშორისო განცხადებების მისი გახსენება. მე არ ვიცი, რა დამსახურების გამო ეს პოლიტიკოსი სარგებლობს აი ამ 34%-იანი სიმპათიით თუ რაღაცა მსგავსი არის. ამდენად ეს კარგი გასაგებია, დავით სერგეენკოს მიმართ არის გარკვეული პოზიტიური განწყობები და ეს აბსოლუტურად ლოგიკურია და ამის ახსნა შესაძლებელია. არის უამრავი ფაქტორი შეიძლება დავასახელოთ, რომელმაც განაპირობა ეს სიმპათია და სტაბილური დადებითი რეიტინგი დავით სერგეენკოს. ისიც შეიძლება აიხსნას დავით ვაკაძეს ეს რეიტინგი, ჩემთვის არის აბსოლუტურად გაუგებარი. გასაგებია, უღრმესი მადლობა. თქვენთვის ეს კვლევა ტოვებს ბევრ კითხვის ნიშანს და ურთიერთგამომრიცხავი შედეგიც გვაქვს სახეზე თქვენივე ვთქვათ მოსაზრებით და განწყობით. უღრმესი მადლობა. ვაკა გორგილაძე სოციოლოგი საუბრობდა ღია ეთერში. გვაქვს საშუალება რომ ავუსმინოთ მსმენელს ძალიან მოკლედ თუ შეიძლება და საუბარი შემდგომ უკვე მეორე ნაწილში განვაგრძელოთ. საღამოშიდობისა, მოგესალმებით. საღამოშიდობისა, ნინი, რაც შეეხება არსებულ საკითხს პრაქტიკულად გასაგური არაფერი არის იქიდან გამო თუ გინდათ მონაცემებს აიღებს საქართველოსთან ემიგრაციულ მოსახლეობიდან გამომდინარე, მაგრამ ის რომ პრაქტიკულად 26% იტოვებს უკვე ნდობა ოცნებისა, ჩვენ რას ხედავთ? აი ამ წლების განმავლობაში, როდესაც ნაციონალები ეუბნებიან რომ თქვენ ხომ იძახით რომ პრემიები დანამატები გაუქმდება და გადანაწილება მოსახლეობაზე რას პასუხობს ოცნება მთელი ამ წლის განმავლობაში ჩვენ მიერ მხარდაჭერილი თქვენ რო იღებდით თუ ჩვენ რატო არ უნდა ავიღოთო ხო თქვენ ამისთვისო ხალხს ციხეში იჭერთ ჩვენ ციხეში რო არ ვიჭერთ ამისთვის უნდა ავიღოთო რო ეუბნებიან ხელფასებს რატო არ ამცირებთ რომელიც ჰქონდათ პროგრამაში და ამერიკის პრინციპում დაგიჭირათ მხარი და გაგამარჯვებინა და გაყალბებას მაქსიმალურ სიტუაციას არ მისცა საშუალება ნაცებს დასარგებლოთ ასე უღნევიან ესენი ციცით რა ჩვენ რომ მაღალი ხელფასები არ მივცეთ მაშინ ესენი ხელისუფლების მოსული მოქალაქეები და ჩინოვნიკები მოიპარავენ ესეთ რაღაცაში ევროპაში როც აი წარმოგიდგინეთ რომ ანჟელა მერკელმა თქვა რომ რომელსაც წელიწადში 200,000 ევრო აქვს ხელფასი იცით რა მე თუ თქვენ შეარმოჯეთ 200,000 ევროს ჩვენი ეკონომიკიდან გამომდინარე მაშინ მე მოვიპარავ აი როცა ესეთი უნიათობა უსინდისობა და თავზე ხელაღებულობა სრული პასუხისმგებლობა გამოწეული ნეოპოტიზმიდან და კორუფციიდან გამომდინარე თავისთავად ხადია იმიტომაც ჩამოვიდა მის რეიტინგი 26%-მდე და რა ვნახეთ ჩვენ ეხლა ადგილობრივ არჩევნებში 18%-ის მაგილად გაყოფილმა ნაციონალებმა 38% მიიღეს და რო არა ივანიშვილის გამოძრობა სოროდან პირუტში ვერ მოიგებდნენ. უბრალოდ გაყალბების მეტი შანსი მიეცათ, რომ პერიოდული გაყალბები მაინც მოეგოთ პირველ ტურში. აი ეს არის, ამიტომ აღარაფერი აღარ არის გასაკვირი. ეხლა NDI-ი უფრო ზუსტ მომაცემებს იძლევა, ვიდრე ეს ხდებოდა ნაციონალების დროს, მაგრამ რატო უკვე ზოგიერთ ექსპერტებს არ ვიცი, რასაც საქართველოში ვერ აიღებდა გიკვირს, სტატის საზოგადოებას გამოიკითხეთ დღევანდელი ხელისუფლების ავტორიტეტი, რომ მოსახლეობა გარბის და აქეთ გამოხედაზე არც ერთი ახალგაზრდა არ ფიქრობს, ოღონდ აქედან გაიქცნენ. თავის ხადია ეს ყველაფერი არის ნორმალური და კატასტროფული დღევანდელი ხელისუფლების რომელსაც არ ვიცი ივანიშვილი როგორ გადაჩეს იმიტომ რომ ის მარტო დაკავებულია აი ჭადრაკის დაფაზე ქვების გადაადგილებით და ფერის შეცვლით ხო გასაგებია უღრმესი მადლობა სამწუხარო დროში ვართ შეზღუდულები გადაცემის ეს ნაწილი ამით დასრულებულია რამდენიმე წუთში შემოგერთდებით კვლავ NDI-ის ახალი კვლევის შედეგებს განვიხილავთ ღია ეთერში გაგვიზიარეთ დაგვირეკეთ მოგვიყევით ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს ნინი ხუგაშვილთან ერთად ვუსმენთ ერთმანეთს საღამოშიდობისა მოგესალმებით კიდევ ერთხელ ღია ეთერში განვაგრძობთ მუშაობას თემით NDI-ის კვლევის პრეზენტაცია როგორ აფასებთ ახალი კვლევის შედეგებს ეს არის ინტერაქტივის შეკითხვა გაქვთ საშუალება დაარეკოთ ნომრებზე 292 1188 292 1189 და მიიღოთ ინტერაქტივში მონაწილეობა მანამდე კი გამოკითხული მოსახლეობის 63% მიიჩნევს რომ 2016 წლის ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ საქართველოში კრიმინალის დონე არის გაზრდილი ასევე გამკითხულთა 52% მიიჩნევს, რომ არსებული მთავრობის მუშაობა იმსახურებს საშუალო შეფასებას, ეროვნულ-დემოკრატიული ინსტიტუტის კვლევის თანახმად მოსახლეობის 52%
მოსაზრებას ეთანხმება იმ შესახებ, რომ ეროვნული უსაფრთხოების თვალსაზრისით საქართველო არის უსაფრთხო ქვეყანა. ასევე საინტერესოა, რომ პრეზიდენტ გიორგი მარგველაშვილის საქმიანობას დადებითად 26% ასახელებს, პრემიერის საქმიანობას 52%. რაც შეეხება პარლამენტის თავმჯდომარეს, გამოკითხულთა 19% მის საქმიანობას დადებითად ასახებს, 53% საშუალოდ 22% უარყოფითად. კვლევა ბევრ საკითხს მოიცავს, რას ამბობს შედეგები სასამართლო სისტემასთან მიმართებაში და როგორია იურისტი ლევან ალაფიშვილის შეფასება. მოდით მოვისმინოთ დღე ეთერში საღამოშიდობისა მოგესალმებით ბატონო ლევან. მოგესალმებით თქვენ და რადიო მსმენელს. მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. როგორ აფასებთ NDI-ის კვლევის ახალ შედეგებს? NDI-ის არა მხოლოდ ბოლო კვლევის, არამედ ამ და სხვა საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ უკანასკნელი 2-3 წლის განმავლობაში ჩატარებული კვლევები ადასტურებს ერთს, რომ საქართველოში მწვავე და შეიძლება ითქვას გადაუდებელი აუცილებლობა ინსტიტუციური დემოკრატიის დამკვიდრებისა. თუ კი ვნახავთ ნდობა ინსტიტუტებისადმი, ანუ დემოკრატიული საზოგადოების დემოკრატიული სახელმწიფოს ფუნქციონირებისათვის საჭირო ინსტიტუტებისადმი ნდობა საქართველოში არ არის საკმარისად მაღალი, ზრდილად მქონია, რა თქმა უნდა, განზოგადებულს ვამბობ, ხოლო რიგ შემთხვევაში საკმაოზე დაბალია. ეს თავისთავად მიანიშნებს, რომ ქართულ საზოგადოებას, ქართულ დემოკრატიას სჭირდება, ასე ვთქვათ, სახელმწიფოებრიობის ახლებური გააზრება, წინააღმდეგ შემთხვევაში კი ინსტიტუციური დემოკრატიის არარსებობის პირობებში რჩება დიდი ადგილი სუბიექტური მმართველობისთვის. სუბიექტური მმართველობა ეს არის ქართული მცირე, მაგრამ მაინც სახელმწიფოებრიობის, ასე ვთქვათ, ყველა ეტაპზე მახასიათებელი განსაზღვრელი რიგ შემთხვევებში გვახტოვში. ზიარ დამსახურდიასტრო და პერსონალურად მასზე აგებული, ასე ვთქვათ, პოლიტიკური პროცესი შევარდნაძე, სააკაშვილი, ეხლა ასე ვთქვათ, ბატონ დიდინა ივანიშვილი და ასე ვთქვათ, ამ პერიოდს გავდივართ. თავარი ზუსტად ესაა, რომ რეალურად სუბიექტების პერსონალიების ცვლა არ უნდა ისახებოდეს საზოგადოების განვითარებაზე. მათზე არ უნდა იყოს ჩამოგიდებული ეს ყველაფერი და რაც ყველაზე მთავარია ჩემთვის ამ ბოლო კვლევაში არის ის, რომ პოლიტიკური ორგანოების მაკონტროლებელი ინსტიტუტები, მხედველობაში პირველ რიგში სასამართლო, ხო, რომელიც უფრო მეტი ნდობით უნდა სარგებლობდეს და იგი ხელისუფლების შტოა, ვერა და ვერ იქცა, ასე ვთქვათ, იმ ინსტიტუტად, რომელიც საზოგადოების ნდობას და მზარდ ნდობას დაიმსახურებდა. ეს თავისთავად სამწუხარო ინდიკატორია პროკურატურასთან და პარლამენტთან ერთად ამ სასამართლოს არის, ასე ვთქვათ, იმ ინსტიტუტთა ჩამონათვალში, რომელთა საქმიანობით მოსახლეობის კმაყოფილება არ არის მაღალი. არადა უნდა იყოს მაღალი, რატომ ერთ შემთხვევაში პარლამენტის შემთხვევაში, ეს არის უმაღლესი წარმომადგენლობითი კოლექტიური ორგანო და ბუნებრივია ასე ვთქვათ, ამომრჩევლის ნდობა მისდამი ყველაზე მეტი უნდა იყოს, მით უმეტეს საპარლამენტო რესპუბლიკაში და არ არის, ხო? და მეორე, სასამართლო, რომელიც მოსახლეობის ხელში ყველაზე მეორე ინსტრუმენტი, თუნდაც პარლამენტის, თუნდაც მთავრობის, თუნდაც საჯარო ადმინისტრაციის კონტროლისთვის, იგივე თუნდაც კრიმინოგენულ სიტუაციაზე, ასე ვთქვათ, რეაგირებს მხედველობაში სასამართლო განაჩენები და ასე შემდეგ, ხო? ყველაზე მძლავრი ინსტიტუტი ჩვენს ხელში, ესეც მისი საქმიანობით კმაყოფილებას არ ნიშნავს დაბალნდობას, ხო? აი ამ მიზეზებზე თუ კი არ დავფიქრდებით, ანალოგიურ მდგომარეობაში პროკურატურაც. ამ მიზეზებზე თუ არ დავფიქრდებით და კონსენსუსი თუ არ იქნება ჩვენ საზოგადოებასა და ხელისუფლებას შორის, რომ რეალურად ეს არის ჩვენი, ასე ვთქვათ, განვითარების, დემოკრატიის განვითარების შემოფერხებელი,
მერწმუნეთ რომ ასე ვთქვათ შედეგები უფრო გაუარესდება რაც თავისთავად აისახება ქვეყანაში არსებულ სოციალურ ეკონომიკურ კრიმინოგენულ სიტუაციაზე. ბატონ ლევან, თქვენ საუბრობდით განწყობებზე საზოგადოებისა, სხვადასხვა ვთქვათ სასამართლოს პროკურატურის მიმართ ზოგადად ხელისუფლების და ასე შემდეგ. საინტერესო ვთქვათ ერთ აქედან გამომდინარე დაგესვათ შეკითხოს თქვენი აზრით რა სიტყვის საზოგადოება, რას თავაზობს შესაბამისი უწყება, პირობით ვთქვათ შეგვიძლია განვიხილოთ როგორც სასამართლო ასე პროკურატურა ანუ რა არის თქვათ ძირითადი მიზეზი საზოგადოების ამ განწყობისა და როგორ ხედავთ მოგვარების გზას დაახლოებით ისაუბრეთ, მაგრამ რომ ჩამოვყალიბდეთ და შევჯერდეთ ამ საკითხზე. რა არის საზოგადოების ძირითადი მოთხოვნა და რატომ ვერ პასუხობს ამ მოთხოვნას ხელისუფლება ისე, რომ საზოგადოებისგან მიიღოს შესაბამისი თქვათ შეფასება? იცით რა, მხოლოდ ჩვენი საზოგადოებისთვის არ არის დამახასიათებელი, რომ ადამიანი უფრო კომფორტულად გრძნობს თავს, მაშინ როდესაც იგი არ არის რაიმეთი შეზღუდული და თუ კი მას შეუძლია რომ ეს ზღუდე არ განავითაროს ან არსებული გააუქმოს, ბუნებრივად ის ამას გააკეთებს. რა მაქვს ხედულობაში, როდესაც ინსტიტუციურ დემოკრატიაზე ვსაუბრობ და მას ვადარებ სუბიექტურ მმართველობას, ერთ შემთხვევაში სუბიექტები სულა პერსონალიების სულა, რატომ არ აისახება სახელმწიფოს და საზოგადოების განვითარება, იმიტომ რომ იქ უმთავრესი პრინციპია კანონის უზენაესობა და უფლებამოსილების განხორციელება კანონის განსაზღვრულ ჩარჩოში. ერთ-ერთი განმაპირობებელი ასე ვთქვათ მიზეზი დღევანდელი მდგომარეობისა სხვათა შორის იგივე არჩევნებთანაა დაკავშირებული. ხედულობაში მაქვს კონსტიტუციური უმრავლესობის მოპოვება და მთელი ვერტიკალის ერთი პოლიტიკური ძალის ხელში აღება. იმ პირობებში, როდესაც ამ პოლიტიკურ ძალას სახელმწიფო მართვის დიდი გამოცდილება არ აქვს, არც რეფორმების წარმატებული რეფორმების გამოცდილება არ აქვს. მესმის მათი და სხვათა შორის იგივე სასამართლო რეფორმასთან დაკავშირებული რამდენიმე ტალღა, რომელიც არ დამთავრდა, ხო, ზღვის ტალღას დაემსგავსა უკვე ეს ყველაფერი, მაგრამ შედეგი არ ჩანს, ხო? ერთ-ერთი გამოსახულება სწორედ ესაა. იცით რა, მესმის რომ რთულია, მით უმეტეს როდესაც ხელისუფლებაში ხარ, მით უმეტეს როდესაც პასუხისმგებლობა ძალიან მაღალია, ამ ყველაფერზე ასე ვთქვათ დაფიქრება და კონკრეტული გადაწყვეტილებების მიღება, მაგრამ უმთავრესი გამოწვევა და ყველაზე მნიშვნელოვანი შეიძლება ითქვას ამ ხელისუფლებისა იქნება სწორედ სისტემურ რეფორმებზე მეტი კონცენტრირება, თვითშეზღუდვაზე მეტი კონცენტრირება და სამომავლო პერსპექტივით ქვეყნის განვითარების ახალ ეტაპზე გადაყვანა. წინამდელ შემთხვევაში მივიღებთ იგივე სურათს, როდესაც რაღაც პერიოდის განმავლობაში იქნება ეს მმართველობა, როგორიცაა, რომელიც სისტემურად არ იქნება განსხვავებული სინამორბედების რომ კრიმინალი არ მაქვს ხედულობაში. მის შემდგომ მას ჩაანაცვლებს სხვა, რომელიც ანალოგიურად იქნება არა ინსტიტუციურად მმართველობაზე ორიენტირებული, არამედ სუბიექტურ მმართველობაზე და შესაბამისად ეს უკვე თავისთავად გააუარესებს დემოკრატიის ხარისხს. უღრმესი მადლობა ლევან ალაფიშვილი იურისტი საუბრობდა დღეეთერში. უღრმესი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. NDI-ის კვლევის შედეგებს აფასებდა გადაცემის ამ ნაწილის სტუმარი ლევან ალაფიშვილი. როგორ აფასებთ ახალი კვლევის შედეგებს ინტერაქტივისთვის განკუთვნილი შეკითხვა გადაცემა წელი მალე დასრულდება, სულ რამდენიმე წუთია დარჩენილი და თქვენ გაქვთ საშუალება დარეკოთ ნომრებზე 292 11 88 292 11 89 და ღიად გამოხატოთ საკუთარი მოსაზრება აღნიშნულ საკითხზე. ვაკა გორგილაძე შეაფასა გადაცემის პირველ ნაწილში NDI-ის კვლევა და მისი მოსაზრებით საკმაოდ ბევრი კითხვის ნიშანია გამოკვეთილი და ურთიერთგამომრიცხავი შედეგებით თქვათ დაამახსოვრდა მას NDI-ის კვლევა სხვადასხვა მონაცემისა და ფაქტის გათვალისწინებით. მანამდე კი თქვათ შეგვიძლია მიმოვიხილოთ ძირითადი შედეგები, რომელიც არის სახეზი და რომელიც გამოაქვეყნა დღეს ეროვნულ დემოკრატიულმა ინსტიტუტმა. მისი კვლევის თანახმად შეგვიძლია ვთქვათ ის, რომ მოსახლეობის გამოკითხული მოსახლეობის დაახლოებით 53% გამოთქვამს მოსაზრებას იმის შესახებ, რომ ეროვნული უსაფრთხოების თვალსაზრისით საქართველო არის უსაფრთხო ქვეყანა. ითანხმება ამ მოსაზრებას 5% და აცხადებს, რომ ამის შესახებ მას არაფერი სმენი. ამ კვლევის თანახმადვე გამოკითხული მოსახლეობის 30%-ს მიაჩნია, რომ საქართველოს მოსახლეობის უსაფრთხოებას ყველაზე უკეთ უზრუნველყოფს ამერიკის შეერთებული შტატები. შეკითხვაზე, რომელი ქვეყანა უზრუნველყოფს საქართველოს უსაფრთხოებას ყველაზე უკეთ, NDI-ის მიერ გამოკითხული მოსახლეობის 17% ამბობს, რომ არ იცის, 16% აცხადებს, რომ საქართველოს 13% ამბობს, რომ რუსეთი უზრუნველყოფს, ხოლო 13% აცხადებს, რომ საქართველოს უსაფრთხოებას არც ერთი ქვეყანა არ უზრუნველყოფს.
საბოლოო ჯამში რაც შეეხება ქვეყნის უსაფრთხოებას, შეიძლება ძირითადი კონტურების შემდეგნაირად მოვხაზოთ. გამოკითხული მოსახლეობის 63% საქართველოსთვის ყველაზე დიდ საფრთხედ მიიჩნევს რუსეთს, 30% ფიქრობს, რომ საქართველოს უსაფრთხოებას ყველაზე უკეთ ამერიკის შეერთებული შტატები უზრუნველყოფს, 13% მიიჩნევს, რომ რუსეთი. ქვეყნის ეროვნული უსაფრთხოებისთვის ყველაზე დიდ საფრთხედ გამოკითხულთა 53% სწორედ რუსულ ფაქტორებს მიიჩნევს, აქედან 33% ფიქრობს, რომ მთავარი საფრთხე არის რუსული სამხედრო აგრესია, 11%-ის აზრით მთავარი საფრთხე არის აფხაზეთისა და ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთის ოკუპაცია, 7%-ის აზრით კი რუსული პროპაგანდა. ევროკავშირში საქართველოს გაწევრიანების მომხრეა გამოკითხულთა 75%, რაც 5%-ით მეტია 2017 წლის კვლევის მაჩვენებელზე. ნატოში საქართველოს გაწევრიანებას კი მხარს უჭერს გამოკითხული მოსახლეობის დაახლოებით 65%. გამკითხვის თანახმად, ყველაზე კარგი დამოკიდებულება მოსახლეობას აქვს დავით სერგენკოს მიმართ. კითხვაზე დადებითი დამოკიდებულება გაქვთ თუ არ ყოფით ის შემდეგი ლიდერებისა, პოლიტიკური ფიგურების მიმართ. გამკითხულთა 46% ამბობს, რომ ჯანდაცვის მინისტრ დავით სერგენკოს მიმართ აქვს დადებითი დამოკიდებულება, ხოლო იუსტიციის მინისტრ თიაწოლოგიანის მიმართ დადებითი დამოკიდებულებას გამოხატავს 31%, 19%-ს მიაჩნია, რომ თulis რომ უარყოფითი დამოკიდებულება აქვს თავდაცვის უკაცრავად იუსტიციის მინისტრ თიაწოლოგიანის მიმართ და ასევე შეიძლება ითქვას, რომ თავდაცვის მინისტრ ლევანის ზორიას მიმართ დადებითი დამოკიდებულებით გამორჩევა 22% გამოკითხული მოსახლეობის. კვლევაში მოხვდნენ ოპოზიციის წარმომადგენლები, რესპონდენტთა 34%, საპარლამენტო უმცირესობის ლიდერის დავით ბაქრაძის მიმართ დადებითი დამოკიდებულებას გამოხატავს. შეგახსენებთ, რომ როგორც NDI-იმ განაცხადა, კვლევის სავალე სამუშაოები ჩატარდა 20 მარტიდან 4 აპრილის პერიოდში საქართველოს მასშტაბით ერთ ჯამში 2194 პირისპირ ინტერვიუს წარმომადგენლობითი შერჩევის საფუძველზე. და შეგვიძლია ვთქვათ, რომ გადაცემა დღეს ამით დასრულებულია, თუმცა ვიდრე ერთმანეთს დავამშვიდობებით, ვინ არის ამ კვირის ბენეფიციარი, რადიო იმედისა და სოციალური ვებ-პლატფორმის აფასებთში შეგვიძლია მოვისმინოთ. ვუსმენთ ერთმანეთს. ამ კვირაში ჩვენ ვეხმარებით 7 წლის მათერობა კიძეს, მას აქვს ბავშვთა ცერებრული დამბლა, სპასტიური ტეტრაპარეზიტი, საზღვარგარეთ ოპერაცია და მკურნალობა სჭირდება, რომელიც ერთ ჯამში 11300 ლარი ხის მეგობრებო, მათ სჭირდება დაუყოვნებლივ ჩვენი დახმარება და იმედი მაქვს, რომ თანადგომით, მხარდაჭერით და შესაბამის ტრანზაქციების განხორციელების, რომლის ოდენობა ბუნებრივია დამოკიდებულია ჩვენზე, მხოლოდ და მხოლოდ შევძლებთ 7 წლის მათეს დახმარებას და გამოჯანმრთელებას. ამისათვის გაქვთ საშუალება დაარეკოთ ნომერზე 0917 082 ზარისხირებულება გახლავთ 1 ლარი და ასევე გაქვთ საშუალება ეწიოთ ვებგვერდს www.help.gr მოიწიოთ 7 წლის მათერობა კიძის ისტორია და ნებისმიერი ოდენობის თანხის ტრანზაქციით გავუწიოთ მას ფინანსური დახმარება გამოჯანმრთელებისთვის. უღრმესი მადლობა ყურადღებისთვის. ეთერ სტუდიაში მუშაობდი ნინი ხუგაშვილი და მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით 292 11 88 292 11 99. ვუსმენთ ერთმანეთს.